ის მთავარ თემასთან დაკავშირებით ჩვენ სტუდიის სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. დეპუტატი თინა ხიდაშელი გვერდება ეთერში. საღამომშვიდობის, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მინდა ბოლო ინფორმაციით დავიწყო ჩვენი საუბარი ზურაბ ვაზაგაშვილის საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით. მთავარმა პროკურორმა გაავრცელა განცხადება და კონკრეტული გამომძიებლები ჩამოშორდნენ ამ საქმეს და დროებით მათ შეურჩერდათ უფლება მოვალეობის შესრულება. თქვენ გაქვთ თუ არა ინფორმაცია და ხომ არ შეგიძლიათ დაგვიდასტუროთ თუნდაც კონკრეტული ადამიანები ვის მიმართაც იყო თავის დროზე კითხვები? ამ საქმეში ძალიან ბევრი გვარი ფიგურირებდა თავის დროზე. მე რა თქმა უნდა მაშინ დეტალურად ვიცნობდი საქმეს, დღესაც ძალიან კარგად მახსოვს პრაქტიკულად ყველა დეტალი ამ საქმის. ეს გვარები ბევრჯერ თქვა, იცი საზოგადოება მამის ამ გვარების შესახებ. ეს არიან ადამიანები, რომელთა თაობაზეც ჰქონდა საზოგადოებას ლეგიტიმური ეჭვი ერთის მხრივ, რომ ისინი თავად მონაწილეობდნენ ამ სპეცოპერაციაში, ან მეორე შემადგენლობა, ასე ვთქვათ, იყო, ვინც დაგეგმაში იღებდა მონაწილეობას და მესამე შემადგენლობა უკვე პროკურატურას რაც შეეხება, ვინც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამ საქმეზე ჭეშმარიტება არ დამდგარიყო და პრობლემები შეექმნა საქმის რეალური გამოძიებისთვის, დამნაშავეების დასჯისთვის. ამიტომ ბუნებრივია შესაბამისად ამ სამი კატეგორიის, ამ სამი ჯგუფისთვის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის ჯგუფთან მიმართებაში სხვადასხვა ტიპის პასუხისგებლობაზე უნდა ვისაუბროთ. დღეს გავრცელდა ინფორმაცია მაგალითად პროკურორი ხარებაბას გათავისუფლების შესახებ, რომელიც ასევე ფიგურირებდა ამ საქმეში და არა მხოლოდ ამ საქმეში. ხარებაბა საერთოდ გამორჩეული პროკურორი იყო საქართველოს მთავარ პროკურატურაში და მე ამაზე დღეს შემიძლია თამამად ვილაპარაკო, იმიტომ რომ გუშინ წინაც და ხელისუფლებაში ყოფნამდეც და ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგაც მუდმივად ამ გვარს ასახელს ვახსენებდი, როგორც ერთ-ერთ მაგალითს იმისი, როგორი არ შეიძლება იყოს ქვეყანაში პროკურორი ადამიანი, რომელიც თავად იყო მონაწილე ძალიან ბევრი უმსგავსობის იმ სათამსჯელო ოპერაციების, რასაც საქართველოს პროკურატურა ზურაბადეიშვილის ხელმძღვანელობით ატარებდა და მათ შორის იყო მაგალითად, რაც მე ყველაზე კარგად ვიცი, ბუნებრივია, ერთ-ერთი ჩვენი პარტიის წევრის მერაბ ქათამაძის წინააღმდეგ იარაღის ჩაგდების ფაქტის შეთითხნა თავის დროზე. ამიტომ შესაძლებელი იყო თუ არა დავუშვათ უფრო ადრე მომხდარი იყო მსგავსი გადაწყვეტილება სისტემურ პრობლემასთან გვაქვს თუ არა დღეს ჩვენ საქმე. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელი იყო ბატონ ხარებაბაზე კონკრეტულად. მე ჯერ კიდევ არჩილ კბილაშვილთან უამრავჯერ მაქვს ნასაუბრები. ჩემთვის არასდროს არ იყო გასაგები არგუმენტები, რომელსაც მეუბნეოდნენ, რატომ უნდა დარჩენილიყო ის პროკურატურაში. კარგია, რომ ის დღეიდან აღარ იქნება ამ სისტემის ნაწილი. საერთოდ კიდევ ერთხელ მოგხმობ, ეს მე ადრეც მითქოს, ეხლაც გავიმეორებ, მე არასოდეს არ მოვრიდები ვარ ამ თემაზე საუბარს. მე წარმოუდგენლად მიმაჩნია, როდესაც ადამიანი 2012 წელს 1 ოქტომბრის შემდეგ პროკურატურაში აგზავნიდა განცხადებას თავისი საჩევრით პრობლემებით, რომელიც მას მანამდე და წინა ხელისუფლების პირობებში ჰქონდა და საჩევარზე პასუხს იგივე გვარის და სახელის პროკურორისგან იღებდა, ვის გამოც მას მანამდე ეს პრობლემები ჰქონდა. მაგრამ როგორც ჩანს, კაც იმაზე უფრო მეტი დრო დაჭერდა პროკურატურას ამ ძალიან მარტივი ჩემი აზრით პრობლემის მოსაგვარებლად. თუმცა თქვენ აღნიშნეთ, რომ ამჟამინდელი პროკურორის წინამორბედსაც ძალიან ბევრჯერ დაუშვით კითხვა და მოითხოვეთ კონკრეტული გვარების გაშვება, თუმცა არა, მე გაშვება არ არის, არ მომთხოვია, ეს ჩემი საქმე არ არის. მე ამ ადამიანთან დაკავშირებით ქონა კითხვები, რატომ რჩებოდნენ ისინი პროკურატურაში. და დღეს ამ გადასახედიდან რა შეგვიძლია ვთქვათ? მუშაობს თუ არა პროკურატურა ობიექტურად და არის თუ არა მისი საქმიანობა თუნდაც საშუალო ხარისხის, მაინც მე არ ვამბობ წარმატებული, რადგან ძალიან ბევრი კითხვები არსებობს, ასობით საქმე არის ჯერ კიდევ თაროზე შემოდებული, რომელზეც პასუხი არ არსებობს. ათასობით, უფრო ობიექტურები რომ ვიყოთ, ათასობით საქართველოს მოქალაქე ელოდება გადაწყვეტილებას პროკურატურიდან. აბსოლუტურად გულწრფელთ უნდა ითქვას და სამართლიანობა მოითხოვს ითქვას, რომ ობიექტური პრობლემა იყო ძალიან დიდი ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის იმიტომაც, რომ პროკურატურის შემადგენლობა ადეიშვილის პირობებში მუშაობდა ისე, რომ ხშირ შემთხვევებში დღეს ძალიან რთულია საქმეზე ჭეშმარიტების დადგენა. ანუ მტკიცებულებები ნადგურდებოდა, ყალბდებოდა, დოკუმენტაცია იცვლებოდა. პროკურატურის მუშაობა არ არის ეს რაღაცა ზუსტი მეცნიერება, როდესაც ძალიან მარტივია, 2-2 მივუმატებ, გამოგივა 4 და ეს ყოველთვის გამოგივა 4 და ეს ესეა, ის 2-2 უნდა გქონდეს ადგილზე. ამის განადგურებას ხშირად ემსახურებოდა ის სისტემა, რომელიც მოქმედებდა ადეიშვილის პირობებში. ეს ფაქტია, ეს ობიექტური რეალობა არის და ამისი არ დანახო არ იქნებოდა სწორი. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრ საქმეზე ჩემი აზრით სრულიად არასწორი მიმართულებით წავიდა გამოძიება. მე საქმე ბევრჯერ გამიხსენებია, დღესაც გავიმეორებ, რაც ყველაზე კარგად ვიცი იმ საქმეზე, ბუტარობაქიძის საქმეზე,
ჩემი აზრით სრულიად გაუგებარია, რატომ არ არიან დღემდე დაკითხულები მაინც ჩემი კოლეგები პარლამენტში იმდროინდელი ქალაქის პროკურატურის უფროსი თბილისის მთავარი პროკურორი უკაცრავად და პროკურატურის სხვა მაღალჩინოსნები. აბსოლუტურად გაუგებარია, პასუხი არ მაქვს, როდესაც დაზარალებულის მთავარი ბრალდება არის იმაში და ექსპერტიზით დადასტურებულია შემდეგ ეს ბრალდება, რომ იარაღი ბუტას ხელში არ ჭერია, ყველას გავახსენებ, ვისაც არ ახსოვს ეს ამბავი, ნასტყვია იღლიაში ქონდა მოხვედრილი, რაც გამორიცხავდა იმას, რომ ის ამ მდგომარეობაში ყოფილიყო იარაღით ხელში. ვიღაცამ გააყალბა ხო ეს საქმე? გამოდის, რომ ვიღაცამ გააყალბა საქმე. და ვიღაცამ, როდესაც გააყალბა საქმე პროკურატურაში, შეუძლებელია კითხვები არ ქონდეს პასუხისგებლო პირებთან, იმათან, ვინც ზედამხედველობდა ამ საქმეს. ეს კითხვები მას სულ მაქვს, მქონდა ეთერშიც მითქოს, დღესაც გავიმეორებ და მანამდე გავიმეორებ, სანამ ამ რეალობის წინაშე. თუმცა რობაქიძის მსგავსად ვაზაგაშვილის გარდაცვალების ფაქტთანაც იყო ძალიან ბევრი კითხვები, არსებობდა ეჭვმიტანილთა სია, რომელზეც მამაც საუბრობდა, თუმცა გარკვეულ მიზეზების გამო ბევრ კონკრეტულ დეტალზე რატომღაც ყურადღება არ მახვილდებოდა. რობაქიძის მამაც საკმაოდ მწვავე განცხადება გააკეთა, შემდეგი ვიქნები მე. შესაძლებელია დაუშვათ უფრო დაჩქარდეს თუნდაც ამ საქმის გამოძიება და პროკურატურამ აიღოს თავის თავზე და თუნდაც დაეხმაროს პარლამენტი კონტროლის კუთხით, რომ ჩვენ თვალყური მიადევნოთ. ჩვენ ამას ვერ გავაკონტროლებთ, ეს არასწორი წარმოდგენაა პარლამენტის როლზე. სამწუხაროდ ძალიან ბევრ ადამიანს აქვს ამისი განცდა, რომ მე მაგალითად როგორც დეპუტატს სხვაზე რო არ ვილაპარაკო, შემიძლია გამოძიების თვალსაზრისით რამის გაკეთება და ესე არ არის. მე არ შემიძლია, მე სისხლის სამართლის საქმის ნახვის უფლებაც კი არ მაქვს და რა თქმა უნდა ვერანაირ კონტროლს ამ თვალსაზრისით მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეზე ვერ განვახორციელებთ. თუმცა გარდა კონკრეტული სამართლებრივი გაგებით კონტროლისა, არსებობს ასევე პოლიტიკური ინება, რომლის პირობებშიც ბუნებრივია გარემოებები იცვლება ხოლმე და ვითარება ჩქარდება. მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ ახლა ამჟამად, განწყობილი განსხვავებით ამ ორი წლისგან, რომელიც გავიარეთ ჩვენ იმის თაობაზე, რომ პროკურატურა გაცილებით უფრო ფორსირებულად და უფრო სწრაფ რეჟიმში მთავარი პრობლემა იხსნება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. წეგანთქი და გავიმეორებ, მთავარი პრობლემა არ შეიძლება გამოძიებას დღეს გამომძიებლად ხდებოდეს იგივე კაცი, რომელიც ორი წლის წინ ამ საქმის გამოძიების მიმართ რამე რო დამაბრალოს, არასწორად წარმართვაში იყო დაინტერესებული, რომ აღარაფერი ვთქვა შეგნებულად გაყალბებაზე და ასე შემდეგ. არ შეიძლება, არ გამოვა, თქვენ ფაქტიურად ეუბნებით პირობითად თქვენ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში გამომძიებელს რო საკუთარ თავს გამოუტანოს განაჩენი და ხა როგორ წარმოგდგენიათ, რომ ადამიანი ასე მოქმედებდა. მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა მოიხსნა დღეს და ამან გააჩინა ძალიან დიდი ხარისხის ოპტიმიზმი. ერთი კონკრეტული პოლიტიკოსი დეპუტატი ორი წლის განმავლობაში ამბობდა პირდაპირ თუ ირიბად თავის განცხადებით დღეს დაეთანხმა გენერალური პროკურორი. ასევე მინდა ვისაუბრო შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებულ ხარვეზებზე და სანამ მაგაზე გადავალ, ბოდიში ხდი, უბრალოდ აბსოლუტურად ვალდებული ვარ, მე მგონი რომ ეს ამაზე ორი სიტყვა თქვა ზურავაზაგაშვილის საქმესთან დაკავშირებით. მე გუშინ მაესტროზე ვუსმენდი ბატონ ფირცხალავას და შემდეგ Facebook-ზე კომენტარი გავაკეთე, რამაც ძალიან დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია, როგორც ჩანს და ბევრი ადამიანი სხვადასხვა კითხვას, რომ იქნებ გითხრათ სად იყო ტყუილი. და ადამიანს ეძახოდნენ ამდენი წლის განმავლობაში მკვლელს და აბარასელოდებით მისგან, რომ ეხლა თავიც აღარ დაიცვას. და მე მინდა, რომ იმათ, ვისაც დაავიწყდა რამე, ან არც მაშინ არ აინტერესებდა და დღესაც არ აინტერესებს, გავახსენოს სულ რამოდენიმე მომენტი ზურავაზაგაშვილის მკვლელობის, ან 2 მაისის სპეცოპერაციის საქმიდან, სადაც დიახ, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ გუშინდელი გამოსვლა ბატონი ფირცხალავასი იყო ცილისწამებლური, მატყუარა ადამიანის გამოსვლა, რომელსაც ერთადერთი ამოცანა ჰქონდა, რომ კიდევ უფრო მეტი ცინიზმით, თუ არ ვიცი ვიღაცის დაშინებით, თუ საკუთარი ძალის დემონსტრირებით, რაღაცა ჩემთვის გაუგებარი რამ დაემტკიცებინა, ჩემს არსის უბრალოდ იმას ამტკიცებდა, რომ მას საერთოდ არაფერი არ აქვს შერჩენილი, რაც ადამიანს ადამიანად ამყოფებს, მაგრამ ეს ცალკე საუბრის თემა. პირველი ტყუილი, რაც მან გუშინ თქვა, ეს იყო ის, რომ ზურავაზაგაშვილი ისროდა მანქანიდან. ეს არის ტყუილი, იმიტომ რომ საქმეში წერია და მან გუშინ ეს თქვა, რომ უკანა საქარემენიდან გვესროდნენ და ყველა კადრში, რომელიც 2 მაისის სპეცოპერაციის შემდეგ ნებისმიერ ქართულ ტელეარხს დარჩა. კი, რამდენიმე წუთის ნახა ეს მაგრამ. დიდი მადლობა, ძალიან კარგია, ჩანს ძალიან კარგად, რომ საქარემენი არ არის დაზიანებული. და შეუძლებელია მანქანიდან ისროდე ისე, რომ უკანა ფანჯარას ვერ ჩაწევ. ეს არ არის გვერდითი ფანჯარა, რომ ის არ დაზიანდეს. ეს არის ტყუილი, მათ გაუხსნეს ცეცხლი ადამიანებს, რომლებსაც არ უსვრიათ მანქანიდან. მეორე ტყუილი, რომელიც მან თქვა,
იყო ის, როდესაც საუბარია იმაზე, რომ თურმე ოპერატიული ინფორმაცია ქონდათ რაღაცა გაუგებარ დადანაშაულზე, წარმოუდგენლად დიდანაშაულზე და კიდევ უფრო წარმოუდგენლად დიდანაშაულები უნდა გაეხსნათ. საქმეში არსად, არც ამ და არც რომელიმე სხვა საქმეში ეს არ ჩანს. პროკურატურას 2 მაისის შემდეგ არც ერთი საქმე არ გაუხსნია, რომელთაც მათიას მტკიცება დადასტურდებოდა. ამას არაფერი კავშირი არ აქვს თავისთავად იმ სისასტიკესთან, რომელიც 2 მაისს მოხდა, რომ წყופილიყვნენ ეს ადამიანები საყაჩაღოდ გამოსულები, ეს მაინც არ ამართლებს პოლიციის ქმედებას, მაგრამ ეს თეორიაც კი დაინგრა მათი, იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ ამ პროკურატურას არც ერთი საქმე ამის შემდეგ, რომელშიც ან ზურავაზაგაშვილი, ან ფოთურიძე, ან მესამე დაზარალებული იქნებოდნენ მოხსენიებული. და ესეც იყო ტყუილი. ამიტომ, როდესაც გონორით ელაპარაკება საზოგადოებას ადამიანი, რომელმაც ამცნო მოსახლეობას შემდეგ აი ამ უზარმაზარი საფრთხის დანეიტრალების შესახებ, ელემენტარულად დღეს, ამდენ წლის შემდეგ მაინც უნდა იყოს იმისი კაცობა, რომ სიმართლე მაინც ელაპარაკოს, დაიცვას თავი, არ არის პრობლემა, არავინ არავის არ სთხოვს, რომ აღიაროს დანაშაული ან აუცილებლად ტელევიზორში გამოვიდეს და ამაზე ელაპარაკოს, მაგრამ სიმართლე მაინც უთხრას ხალხს, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე, როდესაც ამას გაბედავს, ის აუცილებლად მიიღებს იმ რეაქციას, რომელიც მე მქონდა გუში და რომელიც ძალიან ნორმალურ ადამიანებს ჩვენს ქვეყანაში ექნება და არ უნდა გაუკვირდეთ თუ ეს აგრესია იქნება. ვიდრე შინაგან საქმეთა მინისტრზე, რომ დუმილით დატოვა პოსტი, მოვისმენთ ქვენს პოზიციას. ხომ არ გამოირჩეოდა ჭარბეთ ყველაფერი? ხომ არ გაქვთ ინფორმაცია ზურავაზაგაშვილის საქმე ბოლოს გაიხსნება თუ არა? ამისტება რომ ძალიან მალე გაიხსნება. მე ზუსტად იმდენივე ინფორმაცია მაქვს რამდენიც ყველას თქვენ, პლუს ის რაც პარლამენტის თავმჯდომარემ გითხრა ყველას, ვინც დაინტერესდით იმ შეხვედრის შემდეგ და რაც საჯაროდ შეიძლებოდა, უფრო სწორედ რაც ხვებისთვის შეიძლებოდა და თქმული იყო და არ იყო საიდუმლო, რომ ეს საქმე ძალიან ახლოს იყო იმ მომენტისთვის უკვე ბატონ იურას კლუბამდე გახსნასთან და დასრულებასთან და შესაბამისად ამას ვერაფერი ვერ გააჩერებს და ვერ შეაყოვნებს და ჩვენ ვიღებთ პასუხებს რთულია ჩემგან დღეს რაიმე თარიღების თქმა ბუნებრივია, იმიტომ რომ მე არა ვარ ამ საქმის არც პროკურორი არც გამომძიებელი, მაგრამ ჩემი ინფორმაციით ძალიან ახლოს ვართ ამ საქმის დასრულებასთან. ბატონ თინა, როდესაც გადადგა ჭიკაიძე დაკავებული თანამდებობიდან ოცნების რიგებში, ბევრმა განაცხადა რომ ამაყი არის კონკრეტული დეპუტატი, რადგან მისი მთავრობის მინისტრმა მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება და ის არ ცდილობდა თავისი პოსტის დაკავებას. მე თქვენი პოზიციაც გავეცანი მაყურებელმაც იცის, თუმცა ერთ საინტერესო დეტალია. თინა ხიდაშელის განცხადებით, ახლა უკვე მნიშვნელოვანი ახალი კანდიდატის სწორად შერჩევა. რას გულისხმობთ? ანუ არ იყო ჭიკაიძე სწორად შერჩეული ამ თანამდებობისთვის? პირველ რიგში სიამაყესთან დაკავშირებით გეტყვით, შეუძლებელია იყო ამაყი, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი მიდის თანამდებობიდან, იმიტომ რომ ამბობს, რომ აი ძალიან ბევრი ტყუილი და მართალი იყო ჩემს შესახებ, ბევრი იჭორავს, ვერ გაუძელი და წავედი. დიახ. ეს ვერ იქნება სიამაყის საფუძველი, ბოდიშს ვიხდი ყველასთან, გულწრფელად ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ჩემთვის როგორც დეპუტატისთვის, უმრავლესობის წევრისთვის, იმ ხელისუფლების წარმომადგენლისთვის, რომლის მინისტრიც იყო ბატონი ჭიკაიძე, ეს სამაყო ვერ იქნება. შინაგან საქმეთა მინისტრს გაცილებით უფრო სტაბილური ნერვები უნდა ქონდეს, ვიდრე მე. მეც ბევრის მოთმენა მიწევს, მაგრამ ჩემზე გაცილებით უფრო სტაბილური ნერვები უნდა ქონდეს და უნდა მოახერხოს, რომ თუკი ეს ყველაფერი უაზრო ტყუილი და არაფრის მთქმელია, ამას გაუძლოს, შედეგი აჩვენოს და მერე შეიძლება წავიდეს. რა თქმა უნდა, მერე გასაგები იქნება, რომ თქვას, რომ აი პასუხი ყველა თქვენ ბრალდებაზე, ეხლა კარგად ბრძანდებოდეთ. ეს გაცილებით უფრო ლოგიკური და გასაგები იქნებოდა, ვიდრე ესე გაცლა. ეს ერთი რაც შეხება სიამაყეს. მეორე, მე მესმის ამ სიამაყის მეორე მხრივ, იმიტომ მესმის, რომ ბევრ ადამიანს ორნაწილიანი, ბევრ ადამიანს შემთხვევაში ეს წინადადება იყო ორნაწილიანი. ამაყიბა რომ დღეს წავიდე ჭიკაიძე, იმიტომ რომ ასევე სანდრო გირგვლიანის დროს რომ წასულიყო, ან ბუტარობაქიძის დროს, ან 2 მაისის სპეცოპერაციის დროს მაშინდელი განსაკუთრა მინისტრი, იქნებს ხვანაირად გაგრძელებულიყო იმ საქმეების ბედი და სხვაგვარად დამთავრებულიყო. ამიტომ თქვა, ამ კონოტაციით შეიძლება გაიგო, რომ ადამიანმა თქვა, რომ თუ ვინმე ეს გაგვდ განცდა, რომ მე რამეს ხელს უშლი, გვერდზე გავდგები, რომ ეს განცდაბი მოვაშორო საქმეს. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, მე ვარჩევდი, რომ მას დაემტკიცებინა, რომ მას ძალუძს აბსოლუტურად ყოველგვარი ემოციის, გაბრაზების, ვინმეს მიმართ გაბრაზების გარეშე ეს საქმე მიიყონოს ბოლომდე, დადოს შედეგი, დამნაშავეების ამ მარცხაჯულებას გადასცეს და შემდეგ გადავდგარიყო თუ გადადგომას აპირებდა. ხო, რესურსი როგორც ხარ? ეხლა მე არ ვიცი, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს ამის რესურსი აქვს თუ არა, ეს ჩემთვის დაართული სათქმელია. მე ბატონი ჭიკაიძის პროფესიონალიზმი არ ვიცი, მე მას არ ვიცნობდი არც მინისტრად დანიშნვამდე, არც ამ ერთ წელს განმავლობაში არ მქონია მაინც და მაინც შესაძლებლობა ან რაიმე განსაკუთრებული კონტაქტი და ურთიერთობა, რომ ამ პროფესიონალიზმზე მესაუბრა და დიახ, როდესაც მე ეს განცხადება გავაკეთე, მე ორი დღე არ არის რაც
რასაც პოლიტიკაში ვარ და ყველა სიტყვას უწევ ანგარიშს, რასაც ვამბობ ხოლმე, მე არ ვთვლი რომ სწორი იყო შერჩევა თავის დროზე შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა ინიშნებოდეს ჩემის აზრით კოალიციური შეთანხმების ფარგლებში, მინიმუმ კოალიციური ინფორმირების ფარგლებში. ირაკლი ღარიბაშვილმა ჩემის აზრით ძალიან თამამი გადაწყვეტილება მიიღო თავის დროზე, როდესაც მან თავის თავზე აიღო ეს საკადრო გადაწყვეტილება, ეს სრულიად გასაგებია, მაგრამ სწორად ნამდვილად არ მიემაჩნია. დიახ, ანუ თქვენ ელოდებით, ამიტომ მე ველოდები, რომ ამჯერად მაინც კონსულტაციები ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ველოდები, რომ ამჯერად მაინც გაჩნდება იმის შესაძლებლობა, რომ კოალიცია თუ არის, კოალიცია ქართული ოცნება, მაშინ ასეთი ტიპის ძალიან მნიშვნელოვანი მინისტრების გადაწყვეტილებები კოალიციურ რეჟიმში იყოს. ვახტანგ გომელაური იქნება თუ არა სწორად შერჩეული კადრი თუ დასახელდა მისი კანდიდატურა? მე ნამდვილად არ მინდა რომ ვინმე უხერხულ მდგომარეობას ჩავაყენო, ხგუშინაც ბევრი ვისაუბრე ამის შესახებ, უბრალოდ ჩემი დამოკიდებულება ბატონი გომელაურის მიმართ საყოველთაო ცნობილი არის უკვე მისი მინისტრის პირველ მოადგილე დანიშნვის მომენტიდან და ამიტომ მივეცი ჩემ თავისუფლება რომ ეს ჩემი განწყობა მის მიმართ კიდევ ერთხელ გამომეხატა უკიდურესად პოზიტიური განწყობა. მე ვახოს ვიცნობ სამ წელზე მეტია მის პროფესიონალიზმში ნამდვილად არ მეპარება ეჭვი, მე მას ძალიან კარგად ვიცნობ. ის უსაზღვროდ წესიერი ადამიანია, უზომოდ პასუხისგებლობიანი ადამიანი არის და ასევე კიდევ ერთხელ ამბობ, მის პროფესიონალიზმში ეჭვი არ მეპარება, ამიტომ მე პირადად სიამოვნებით ვიქნები იმ ადამიანების რიგებში, რომლებიც მის მინისტრობას დაუჭერს ხარჯს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არაფერს არ ნიშნავს, არანაირი საუბრები ამ წუთას არ მიმდინარეობს და ბოდიშ სუხტი ვახტანგს თუ ხერხულ გომარებაში ვაკეთებ. დიდი მადლობა, ჩვენ ველოდებით პრემიერის მხრიდან კანდიდატურის დასახელებას კოალიციასთან და საერთო შეთანხმებას. თინა ხიდაშელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, კვირის მთავარი თემა შევაჯამეთ.